კაქტუსები ორლებნიან მცენარეთა ოჯახი, ხისებრი, ბუჩქისებრი და ლიანისებრი ფორმებია. იშვიათად დაბალი ხეები. აქვთ ეკლით, ბუსუსით ან ქერქლით დაფარული წვნიანი ხორცოვანი ღერო, რომელიც ფეროსებრი, კვერცხისებრი, ცილინდრული და სვეტისებრია. ზოგჯერ კი გაბრტყელებულია და დაყოფილია ნაწილებად. ფოთლები რედუცირებული აქვთ. ფოტოსინთეზი და ტრანსპირაცია ხდება ღეროთი, რომელშიც მძლავრადაა განვითარებული წყლის შემცველი პარენქიმა. დიდ კაქტუსებში 2000-მდე ლიტრი წყალი გროვდება. ბევრ კაქტუსისებს ცვილისებრი ნაფიფქი აქვს, ან თეჩისებურად არის შებუსვილი. თითქმის ყველა კაქტუსისებს აქვს წიბოებიანი დვრილები. განსაკუთრებით დამახასიათებელია ეგრეთ წოდებული არეოლები, მკვეთრად შემოსაზღვრული ბუსუსიანი და ეკლიანი უბნები, რომლებიც ალბათ უბის კვირტებისგანაა წარმოშობილი. ცნობილია კაქტუსისებრთა 85 გვარი, სხვა მონაცემებით 50-დან 220 და 2000-ზე მეტი სახეობა. გავრცელებულია თითქმის მხოლოდ ამერიკაში, აქედან ნახევარი მექსიკაში. მხოლოდ ერთადერთი გვარი ხდება ტროპიკულ აფრიკაში. კაქტუსისებრი იზრდება ტროპიკულ და სუბტროპიკულ უდაბნოებში. ზოგან მთებშიც 4500 მეტრამდე, იშვიათად ტროპიკულ წვიმის ტყეებში, ზღვის სანაპიროებსა და სავანებშიც. ზოგი კაქტუსისებრი, უმეტესად ოპუნციის სახეობები, გავრცელდა ავსტრალიაში, სადაც იგი საათი ფსაძორის ძლიერ სარეველად იქცა. ჩინეთში, ხმელთაშუა ზღვის სანაპირო ქვეყნებში, ყირიმის სამხრეთ სანაპიროზე და სხვა. საქართველოში ძირითადად მხოლოდ ბოტანიკურ ბაღებშია. თბილისის ბოტანიკური ბაღის ტერიტორიაზე ხვდება თვითნათესი ოპუნციები. ყვავილები მეტწილად დიდი და კაშკაშაა, მარტოული, იშვიათად კენწრულ ყვავილედებად შეკრებილი. მრავალთესლიანი ნაყოფი კენკრისებრია, ზოგჯერ მშრალი. ყვავილები ჩვეულებრივ იშლება საღამოს ან გვიან ღამით.